თავდამსხმელი ანდრომდე ბანკის ფილიალშია, მას მძევლები ყავს აყვანილი, უკვე დაახლოებით 6 საათია, რაც ეს ვითარება გრძელდება ზუგდიდში. შინაგან საქმეთა სამინისტრო უსაფრთხოების დაცვას თხოვს მოქალაქეებსაც და მედიასაც. თავდამსხმელი კონკრეტული არხის მიუთითებს, რომ არაერთმა ტელეარხმა პირდაპირ ეთერში ჩართო თავდამსხმელი და ეს ყოვლად მიუღებელია. ჩვენი გადამღები ჯგუფები მუშაობენ ზუგდიდში, გამსახურდიას ქუჩაზე, სადაც საქართველოს ბანკის ფილიალია განთავსებული და ჩვენ შეგვიძლია ახლა ვიხილოთ. რამდენიმე წუთ წამის წინ გაათავისუფლა თავდამსხმელმა ორი მძევალი და ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები პირდაპირ ეთერში ახლა ვნახოთ. და ჩვენ ახლა ველოდებით ვლადიმერ ბოცვაძის კომენტარს, რომელიც სულ ცოტა ხანში გაკეთდება ზუგდიდში. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გააკეთებს სპეციალურ განცხადებას. და კვლავ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ჩვენს კორესპონდენტს მაკა აბულაძეს, რომელიც ზუგდიდში უშუალოდ მოვლენათა ეპიცენტრში იმყოფება. მაკა, გისმენთ. ლევან, ბუნებრივია ამ წუთებში არის სიმშვიდე. შეიძლება ითქვას, რომ ახლა კონფლიქტს ადგილი აღარ აქვს. ჩვენ ასევე აუცილებელია გვახსოვდეს, რომ უნდა დავიცვათ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები. რაც შეეხება ახალ ინფორმაციას, ჩვენმა მაყურებელმა ნაიხილა კადრები, ეს არის პრინციპში უახლესი ინფორმაცია, რაც ახლა ჩვენ მაყურებელს შეგვიძლია მივაწოდოთ, რომ ორი მძევალი არის გათავისუფლებული. ეს არის ნამდვილად მნიშვნელოვანი სიახლე ამ საკმაოდ 6 საათიანი ოპერაციის შემდეგ, თუმცა 16 მძევალი კვლავ რჩება თავდამსხმელთან. რაც შეეხება ჩვენ კონფლიქტებზე ვსაუბრობდით და დაძაბულობაზე, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე პრინციპში საკმაოდ ხშირად იყო ამ ბოლო წუთების განმავლობაში. აქ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს გიგი უგულავა, მისი მხარდამჭერები და ახლა ჩვენ ბოდიში ვიხდი, თავაზობთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებას. როგორც ნახეთ მოლაპარაკებების შედეგად ორი მძევალი გათავისუფლებულია. მოლაპარაკებები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო და ყველა სამართალდამცავი უწყება აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ მძევლები უსაფრთხოდ დავაბრუნოთ მათ ოჯახებში. მოლაპარაკებები, როგორც გითხარით, მიმდინარეობს. ვაკეთებთ ყველაფერს მძევლების უსაფრთხოდ სახლში დაბრუნების კუთხით. მოლაპარაკებების დეტალებზე მე ხლა არ ვისაუბრებ მიზანმიმართულად და ერთი თხოვნა მაქვს მედიის წარმომადგენლებთან, რომ შემთხვევის ადგილის მიმდებარე ტერიტორიის ლაივში პირდაპირ ეთერში გაშუქება არ მოახდინოთ, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხელს უშლის მოლაპარაკებების პროცესს და მაქსიმალური ზიანი რომ თავიდან ავისილოთ, გთხოვთ, რომ თავი შეიკავოთ პირდაპირ ეთერში შემთხვევის ადგილის და მიმდებარე ტერიტორიის გაშუქებისგან. მადლობა. თქვენ უსმენდით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებას. სიახლე გვაქვს ის, რომ ორი მძევალი გათავისუფლებულია და სამართალდამცველებმა მოახერხეს, რომ მოლაპარაკების საშუალებით ადამიანები გათავისუფლებული იყვნენ. ეს მოლაპარაკებები ბუნებრივია კვლავ გრძელდება და სამართალდამცველები თავდამსხმელთან მოლაპარაკებების ფარგლებში მუშაობენ იმისთვის, რომ სპეცოპერაცია ბუნებრივია დასრულდეს მშვიდობიანად. დაუბრუნდეთ კონფლიქტებს
ამ ტერიტორიაზე, რომელიც მრავლად იყო, რომელზეც საუბრობდით რამდენიმე წუთის წინ, იყო დაპირისპირება როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური აქ შეკრებილ ადამიანებს შორის, კონკრეტულად გიგი უგულავასა და გიორგი გაბედავას და მათ მხარდამჭერებს შორის, როგორც ყვება კონფლიქტის ერთ-ერთი მთავარი მონაწილე პირი. კონფლიქტი დაიწყო მას შემდეგ, რაც გიგი უგულავას მხარდამჭერები მოქალაქეებს თხოვდნენ, რომ ყოფილი მერის სახელი და გვარი არ ეხსენებინათ ირაკლი კვარაცხელიას კონტექსტში. ეს არის მაყურებელ შევახსენებ მძევალი, რომელიც იმყოფება ამ დრომდე საქართველოს ბანკის ფილიალში და რომელიც არის ერთადერთი პრინციპში კავშირი თავდამსხმელსა და საზოგადოებას შორის. აქამდე ყოველ შემთხვევაში სწორედ მისი მეშვეობით გახდა ცნობილი კონკრეტული მოთხოვნების შესახებ ინფორმაცია, თუ რა მოთხოვნებიც ჰქონდა თავდამსხმელს. ეს არის კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, $900,000 და უსაფრთხოდ გასვლის გარანტია. ამის შემდეგ სამართალდამცველებმა აქ ორი პირი დააკავეს, ჯერჯერობით იდენტიფიცირებული არ არის ეს პირები, თუ ვინ კონკრეტულად არიან ისინი. გავრცელებული ინფორმაციით, რომელიც შეიძლება დადასტურებული არ გვაქვს, ერთ-ერთი არის გიგი უგავას მხარდამჭერი, თუმცა კონკრეტულად კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ უცნობია კონკრეტული მიზეზები, თუმცა ის იყო ერთ-ერთი, ვინც იყო ფიზიკურ დაპირისპირებაში ჩართული, სწორედ მაშინ, როდესაც გიორგი გაბედავა მედიასთან კომენტარს აკეთებდა მას ზურგს უკან, მისი მისამართი თით განხორციელდა ფიზიკური თავდასხმა. ამის შემდეგ ვითარება რამდენჯერმე შეიცვალა. აქ დაპირისპირება ძირითადად ხდებოდა თბილისის ყოფილ მერს გიგი უგულავასთან დაკავშირებით. მოქალაქეები და ის ერთმანეთთან კონფრონტაციაში შედიოდნენ და გარკვეული ნაწილი მოქალაქეები ითხოვდა, რომ გიგი უგულავა გარიდებოდა ამ პროცესებს. დაუბრუნდეთ საქართველოს ბანკის ფილიალს. ამ დრომდე სპეცოპერაცია მიმდინარეობს. აუცილებელი რომ სამართალდამცველების მთავარი მოთხოვნები გათვალისწინებული იყოს. ეს მოთხოვნები არის შემდეგი, რომ მედიის წარმომადგენლება აქ შეკრებილმა მოქალაქეებმა პირველ რიგში მივცეთ მათ საშუალება, რომ თავიანთი უფლებამოსილება შეასრულონ, რაც გულისხმობს იმას, რომ სპეციალური დანიშნულების რაზმის გადაადგილების, სამართალდამცველების გადაადგილების კადრები პირდაპირ ეთერში არ უნდა მოხდეს და ჩვენ ბუნებრივია ვიცავთ ამ წესს და შეგნებულად კონკრეტულ დეტალებს მაყურებელს არ ვაჩვენებთ. 16 მძევალი უკვე, როგორც გითხარით, ორი მძევალი ზუსტად რამდენიმე წუთის წინ გათავისუფლდა სამართალდამცველების მოლაპარაკებების, რამდენიმე საათიანი მოლაპარაკებების შედეგად. კონკრეტული დეტალები თუ რა იქნება უკვე ამ ეტაპის შემდეგ, ბუნებრივია, ამაზე წინასწარ საუბარი რთულია, თუმცა სპეცოპერაცია ბუნებრივია გრძელდება. სამართალდამცველები და ასევე პოლიტიკოსები საუბრობენ იმის შესახებ, რომ აუცილებელია ახლა პირველ რიგში ეს პროცესი დასრულდეს მშვიდობიანად და ამის შემდეგ უკვე ყველა არსებულ კითხვას, რომელიც აქვთ მოქალაქეებს თუ პოლიტიკოსების ნაწილს, სწორედ ამის შემდეგ ამ კითხვებს გამოძიებამ უნდა გასცეს პასუხი. რაც შეეხება ჩემს ოპერატორს, თქვა თუ არის რა შესაძლებელი მიმდებარე ტერიტორია ვაჩვენოთ ახლა მაყურებელს კადრში. აქ მოქალაქეები არიან შეკრებილები, ადამიანები, მას შემდეგ რაც თავდამსხმელი შეიჭრა საქართველოს ბანკის ფილიალში, აქ იმყოფებიან ასევე მძევლების ის ადამიანები, რომლებიც მძევლად ყავთ აყვანილი თავდასხმელს, მათი ნათესავები და ბუნებრივია ყველა ერთად ველოდებით პროცესის დასრულებას და რა თქმა უნდა ამ პროცესის მშვიდობიანად დასრულებას. სამართალდამცველები, შინაგან საქმეთა სამინისტრო აქტიურ რეჟიმში ავრცელებს ინფორმაციებს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა მოლაპარაკების რეჟიმი კვლავ გრძელდება თავდამსხმელთან იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში დადგეს ის შედეგი, რომელსაც ამდენი ხანია ელოდება საზოგადოება, ელოდება შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. ამ დროისთვის ახლა არის სიმშვიდე ნამდვილად, აქ შეგვიძლია ვთქვათ, ვითარება განიმუხტა და ჩვენ ბუნებრივია სიახლების შემთხვევაში კვლავ დაუბრუნდებით და აქვე აუცილებელია კიდევ ერთხელ გავითვალისწინოთ რომ შევასრულოთ რეკომენდაციები. მაკა აბულაძე იყო, მე კი შეგახსენებთ, რომ გავრცელებული